И срецунда вткват адамянзе, шамокмедзе, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ, ან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედგა თუ არა ეს შემოქმედი და ბედნიერია თუ არა ეს შემოქმედი. ეს მოგნიანი ნამდვილად ბედნიერია. იგი მარადისობაშია დღეს და ჩვენ აქედან უყურებთ უკვე მას. ამიტომ ჩვენი მზერა განსხვავებულია, სხვაგვარია. მაგრამ იმ მარადისობასაც სხვადასხვა განზომილება აქვს. ის მარადისობა, რომელსაც ესმა დღეს უცხერის განსხვავდება ჩვენი თვალსაწიერიდან დანახული მარადისობისაგან. და იმ მარადისობაში ესმა ბედნიერია. ბედნიერია ყოველი იმ წუთით, რომელიც წუთიც მას აშორებდა თუნდაც დღევანდელ დღეს. იმიტომ რომ ყოველთვის არცა სასიამოვნო ან საჭირო ყოველი შენი სიტყვა ყველას ესმოდეს. თუ ეს მხოლოდ მწყემსური სიტყვა, რომელიც ცხოვართადმია მიმართული, მაშინ კარგია ცხოვარის გადასარჩენად, რომ ყველამ გაიგოს, მაგრამ მაშინაც კი არ ესმით. შემოქმედი სიტყვა სხვაგვარია. შემოქმედი სიტყვა წილნაყარია საღვთისმეტყველო სიტყვასთან, იმიტომ რომ შემოქმედება მიმსგავსება იმისა, რაც იწოდება შესაქმედ, რასაც უფალი აკეთებს. ამიტომ არის ბედნიერი შემოქმედი და სწორედ ამ ნიშნით, და თუ ამას გაიგებს შემოქმედი, ეს მადლი, ეს წყალობა, ეს საჩუქარი საიდან მოვიდა, მაშინ მას აქვს ჭეშმარიტი დამოკიდებულება სამყაროსადმი, ღმერთისადმი, ადამიანისადმი, სამშობლოსადმი. შემოქმედება არის ნაწილი, როგორც ადამიანის სხეულს აქვს თავისი ნაწილი, ესეთი სისხორცეული ნაწილი დროის და სივრცის, სადაც მოცემული კონკრეტული ადამიანი ამჟღავნებს თავის ამ მიმართებას. მაგრამ ეს უნარი და ნიჭი ისეთი დიდია, ადამიანს აძლევს იმგვარ თავისუფლებას, რომ თითქოს და უბიძგებს მას იმისაკენ, რომ უფრო თამამი იყოს ვიდრე სხვა ადამიანი. ესმა შეძლო ეს სითამამე და ჭეშმარიტი ხედვა ერთმანეთის საპირწონედ ისე დაედო, რომ ეს წონა სწორობა ჰარმონიად წარმოეჩინა. მისი შემოქმედება, ამ შემთხვევაში სიტყვათ წერა მაქვს მხედველობაში, ფერწერაზე ჩვენ მხატვრები უფრო ლამაზად და კარგად იტყვიან, და სიტყვა წერა განსხვავდება ფერწერისაგან. ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მაინც ერთი დიდი საგამოფენო დარბაზი, სადაც ერთი თვალის მოვლებით მთლიანად დავინახოთ ყველაფერი, რაც ესმას ხელმა და გულმა შექმნა. აი, სიტყვის აღქმას ცოტა და დანახვას უფრო დიდი დრო ჭირდება, ვიდრე გადაფურცლა, ვიდრე წაიკითხავ. ამიტომაც მისი ნიჭი ისეთი დიდი იყო, რომ ეს ყველა განზომილება აინტერესებდა. და თუ რაიმე გვინდა ვთქვათ ესმაზე, არ შეიძლება რომ ესმას სიტყვა არ მოვიტანო, თორე შეიძლება მე ბევრი ვილაპარაკო ეხლა და რაიმე არ გამოვყო. და იმე ერთი რა მაქვს ამოწერილი, და მე შეიძლება პატარა ამაზე კომენტარი გავაკეთოთ მისი ლექსიდან. ეს მე ვარ თქვენ წინ ამოდრეკილი, ამოძალული ჩემს სიტყვებში, ჩემი სულია დადასტურებულ ურხევ თანმხლები, ასე იქნება თუ კი ოდესმე ვინმე ჩემს სიტყვებს მიეკარება, გაღიმებულს, თვალმობჯენილს, ურხევ თანმხლებს, მას შეუბოჭავს, ჩემს სულს იხილავს. ამით ერთგვარ მცირე კრედოთ თუ აღიარებთ ამ ლექს, ესმა თავისი საიდუმლო გაგვიმჟღავნა ჩვენ. წავიკითხოთ ესმას ლექსები,
მივეკაროთ ფრთხილად და ერთ თავარია სიყვარულით. რადგან სიყვარული არის ის გასაღები, რომელიც გასაღების გარეშე ეს მას გაგება ძნელია. გულგრილობით წარმოუდგენელია. ამ შემთხვევაში თითქოს ეს ყველა ლექსას ჭირდება, მაგრამ როდესაც პოეტი წერს იმ გვარად, როგორც სხვები არ წერენ მის გვერდით, მას ჭირდება სხვაგვარი აღქმა, ჩვენგან სხვანაირი წაკითხვა. ამიტომ ჯერ უნდა გიყვარდეს და როგორ შეიყვარებ ეს მას ყველაფრით. ეს შეიძლება იყოს მისი ერთი გამოხედვა, მისი მანერა, დედოფლურიო, რომ იხსენებენ. ეს შეიძლება იყოს გახსენება, და შეიძლება იყოს მისი სახელი, ესმა ონიანი. და შენ ქართველი შეიყვარება ამას შეხვალ მის სამყაროში, მიეკარები ამ არაჩვეულებრივ სიტყვებს, რომლებიც პოეზია და დალაგებული ფიქრიან, ლოცვიან პოეზიად.